წარმოადგენ შენს ქვეყანოსა, ასე ვთქვათ, ხელს უწყო პროპაგანდას და ყველაფერს, რაც ოლიმპიადასთან დაკავშირებული. საპატიო მისია, ასე ვთქვათ. იცით რა, გამორჩეული ოლიმპიადა ბევრი იყო, მაგრამ ეს ჩემი, ასე ვთქვათ, იყო ასეთი ოლიმპიადები, რა თქმა უნდა. მაგალითად, შენიერი ოლიმპიადა იყო გერმანიაში, იყო კოლუმბიაში, იყო ემირატებში. ჩამოთვლა შეიძლება რა, რაღაცით უკეთესი, რაღაცით უარესი. მაგრამ ახლა თანამედროვეობას თუ ავიღოთ, ორ წელიწადში ერთხელ ტარდება ხო ოლიმპიადა. შემდეგ იყო ბაქოში ფანტასტიკური ოლიმპიადა და მე უკვე ჩვენ ჩავატარეთ. მე ვიტყოდი, რომ გახსნა, როგორი კარგიც არ უნდა ყოფილიყო, იგივე ბაქოში მე გახსნას არ დავსწრები ვარ, მე ჩავედი, მაგრამ მე მიწყეს ძალიან კარგი გახსნა იყო. მაგრამ ის, რაც საქართველოში ჩატარდა, განსაკუთრებით გახსნის კუთხით, ეს იყო ძალიან მაღალი დონე. ეს აღნიშნავს უბრალოდ ყველა ქვეყანა. ეს შემდეგი ოლიმპიადა უნდა იყოს ბელორუსიაში და გაუგდებულები იყვნენ, რა უნდა ვქნათ, როგორ უნდა გავხსნათ ოლიმპიადა. ესე იგი, ეს ისეთი, ასე ვთქვათ, ესტაფეტის გადაცემასავით არის, მაგრამ ძალიან დაუჭირდებათ. პლუს კიდევ ოლიმპიადას მიგულია მსოფლიო თასი კაცების. 120 ქვეყანა და მეტი ჩამოდიოდა და იზრდებოდა ეს. არც სპორტის, არც სახელმწიფოში არ არის ეს. გამიგეთ? პირდაპირ ვიტყვი, რომ წამყვანი ძალა ამ ორგანიზაციაში ორი ადამიანი იყო. ერთი პრეზიდენტი ჭარაკის ფედერაციის, გია გიორგიძე, და მეორე ევროპის, ასე ვთქვათ, მართველი საჭარაკო, ვიტყოდი ასე, იმიტომ ამ ევროპის ქვეყნების ასოციაციის ფაქტიურად შიფრავე ხო არის თავმჯდომარე. ზურა აზმაიფარაშვილი. ამ ორის კიზერზე, მაგრამ მათ შექმნეს ძალიან კარგი საორგანიზაციო კომიტეტი და რაღაც ერთ მუჭა ხალხზე გადავიდა მთელი ორგანიზაცია. ძალიან ბევრი პრობლემა იყო, მიუხედავად იმისა, რომ ფული იყო. ასეთი დონის ტურნირების ორგანიზაცია არის ძნელი და ეს თუ 10 ბალიანის შეფასებით დავიწყეთ, როგორც წესი 10 ბალიანი შუბთა დაეწერება და კიდე პლუსი დაეწერება იმდენა და ეს იყო უმაღლეს შეფასება ყველა აბსოლუტურად. დონას თასი ვაჟაშობლაძის დამსახურებაა, იმიტომ რომ მას იდეა რო გაუშთა და ნონას თასი შეეთავაზებინა ფიდესთვის, უნდა ვთქვათ, რეაქცია არ იყო მაინც და მაინც დადებითი. ჯერჯერობით საქართველოსიც არავის არ ჟეროდა, იმიტომ ეს ცოცხალი პიროვნება ვარ და ჯერჯერობით არ არსებობს, რომ ასეთ ღონისძიებაზე ვიყო ცოცხალი ადამიანის თასი არსებობდეს. და უნდა ვთქვა, რომ ვაჟაშობლაძე ძალიან განათლებული ადამიანი და არ იყო ჯამური წარმატებისთვის ქვეყნებს შორის, ეს მოიფიქრა ვაჟაშობლაძე და აქედან გაჩნდა ჩემი თასი. რა შეიძლება რეგიონებში? ეს უკვე ჩვენი ფედერაციის მოფიქრებულია. ამ თასმა მოიარა წამყვანი რეგიონები, ნუ ცენტრალური, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ ხალხი გაცნობოდა ამ თას, პროპაგანდა წასულიყო, კარგად გაეგოთ რა ტარდება საქართველოში, რა უნდა ჩატარებულიყო საქართველოში, და მე ვფიქრობ, ეს იყო ერთ-ერთი საშუალება იმ პროპაგანდის, რომელიც, ასე ვთქვათ, რომელიც უნდა მოიზიდოს თაობები, თაობა, პატარა თაობა, ახალი თაობა, რომ ჩაიწერო ჭადრაკის წრეებში და მოვიღოთ შევსება.